მოვედით ისევ. ხო? მე ეს რადიო დავიკავ. კამერა, კამერა. კამერას მე დავიკავებ შენ იმას კი. მომეცი კამერა. გილოცავთ 2023 წელს. იმრავლეთ იხარეთ. ხვავი ბარაკა. გადაიღე. მიღებდე. მოუკიდე დედი. მოუკიდე. ნახ. სად უკიდებ სად? იქი, იქი და რა აკეთ? მომიჩე მოძრაობს. არა ფიქსირას ამკენ არ ფეცაუკიდო. მიდი, ჰა. შემეგი. ხო, გამამხნევეთ. ხედა? აკეთ დედი. სადა? მოგე. კიდე გამოშო. კაცი, კაცო. დაიჭინე ესა და შენ უკიდე გიხვიცები რა. ეს და ეს. რასაც შევძლებ გადავიღე ფიერვერკებს. გილოცავთ ხალხო, გილოცავთ. დავაი. გადაი, დედა დედა დაიჭინე. გადაიღე. იო. მე დავიკავებ. გასწრე ცოტა. დავწიო. დაწიო. დავაი. მომეც. დავიკავებ იყოს. ერთი. ერთი. ორი. ორი. სამი. ექსი რა არის რა არის იო გადაიღე ისინიც დავიჭინე მე და აღარა დი აღარა დე გადააგდე ისინიც გადაიღე ეს დამიწავე იქით არის იქით მხარეს. შეგვიძლია?
ხალხო, გილოცავთ და ეს არის თრავალს. გილოცავთ. ღმერთმა ბედნიერება, ჯანმრთელობა, ხვავი, ბარაქა, ულევი, ჯანმრთელობა და სიხარული. ეს წელს თქვენთვის ყოფილიყოს ყველაფრის საუკეთესო მოსოს მონტანი. გაგოცეთ მეორე. გილოცავნენ. ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიხარული, სიმრავლე. გილოცავ დედა, გილოცავ, გილოცავ. ხოი ბარაკა. ჯანმრთელობა, სიხარული, სიმრავლე. გილოცავ. დედა, ჯანმრთელი ბებო. ვაი, ბატკიო, კარგი იყო. იცი რა ლამაზები იყო. ხა, ლამაზები იყო. ხო. ავა, დაწერეთ როგორ მოგიწონათ. უჰ, ორივე გაისროლე? ხო, გასხო. რა შეიძლება ლიპეიერები გადავიღე? ნახეთ იქაც არის. ისიც გაჩვენოთ. თბილისში. ხო, რაღაც კონცერტია. მიდი კინოს მაინც უყურებ არ მეძინე. ხო, უყურებ ახლა. უნდა მე კონცერტი უყოთ. სიშულელი კონცერტი არა არის. რა ჩაშარი ყო ის წეც არის. 30 ჯეკი. აბაი. ნახვამდი. ხვალ შევხვდებით. ხვალამდე. ხვავი ბარაკა, სიხარული, სიმრავლე. ყველაფერი თქვენთვის იყოს. ჯანმრთელობა და ბედნიერება. მოიცა, არა უწიო? ნაძვის ხის ფონზე დავამშვიდობები. აბა. კარგი ღამე გქონდეთ.